მოგესალმებით კოლეგებო, კიდევ ერთხელ გთხოვთ წარმოდგინელ დღის წესრიგს კენჭი უყაროთ. მადლობა. დღეს ერთი საკითხი გვაქვს დასახილველი და მე ვთხოვ ბატონო ირაკლის დღევანდელი სხდომის წაყვანას. კი ბატონო. გისმენთ ბატონო. ვფიქრობ, წელს ბოლო სხდომა არის ეკონომიკური პოლიტიკის და იმედია წარმატებით ჩაივლის. ესე იგი, დღევანდელი დღის წესრიგის ერთი საკითხი გვაქვს, ეს არის საავტომობილო გზების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე საკითხი, რომელიც არის მესამე მოსმენით და მომხსენებელია ბატონი შოთა ბერეკაშვილი. გთხოვთ ბატონო შოთა. თუ არის კითხვები მესამე მოსმენაზე? კითხვები არ არის. ვფიქრობ, მხარი დავუჭიროთ მესამე მოსმენით. მადლობა და ბედნიერი შობა ახალი წელი მინდა გისურვოთ კოლეგებო. დიდი მადლობა კოლეგებო, ძალიან წარმატებული წელი იყო ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის, ზოგადად ქვეყნის ეკონომიკისთვის. ველოდებით წლის ბოლოსთვის საშუალოდ 7.5% ეკონომიკის კურსდას 2025 წლის შეჯამებაში და იმედები გვაქვს, რომ მომავალი წელიც ასევე წარმატებული იქნება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის ზრდის თვალსაზრისით და ასეთი მაღალი ზრდა უნდა შევინარჩუნოთ. ყველას წარმატებებს გისურვებთ, ბედნიერი ახალი წელი და შევხვდებით მომავალ წელს.